მოგესალმებით. დღეს მევწერ ვიდეოს, როგორ ხდება ფულის გამოტანა სოციალური ქსელი ზენდუჟიდან. მე ფულის გამოტანაზე ჩაწერილი მაქვს უკვე ვიდეო. პრინციპში არაფერი შეცვლილა, მაგრამ რაღაცა პირობები დაემატა და აი ამიტომ გადავწყვიტე თავიდან ჩავწერო, ანუ ახალი ვიდეო ჩავწერო. სოციალური ქსელი ზენდუჟე, როგორც იცით, ისევ გავიმეორებ. სულ უბრალო მოქმედებების გამო, რეკლამებზე, სარეკლამო ბანერებზე, პოსტერებზე და ასე შემდეგ სკაპონზე გვიხდის ფულს. სრულიად უფასოდ, კაპიკის ჩაუდებლად. რეგისტრირდებით, შევდივარ ჩვენს კაბინეტში, დაგხვდება იქ ბანერები, პოსტერები, როგორც უკვე ვთქვი და ასე შემდეგ. ვაგროვებთ ქულებს, დაგროვილი ქულების შედეგად, აი დაგროვილი ქულებით ვიკავებთ ადგილს. მე ხშირად მეკითხებიან, რამდენი ქულა უნდა მოვაგროვო, რომ ფული მივიღო. ქულები ფულს არ უდრის. ქულებით იკავებთ ადგილს. ფული ღირს ადგილი. ანუ პირველი 12 ადგილი არის საპრიზო ადგილი და უნდა ეცადოთ ყველანაირად მოხვდეთ აი პირველ 12 ადამიანში. გარდა ამისა, 1 ოქტომბრიდან ჩაეშვება ახალი ვერსია ზენდუჟიასი, ზენდუჟა 4, და გვპირდებიან, რომ აი იქ უკვე 500 ადამიანს გადაუხდიან $1000 პირველ 500 ადამიანს. გარდა ამისა, აი პირველ 500 ადამიანს ექნება მეტი შანსი ბორბლის დატრიალების, იღბლიანი ბორბლის, და 1000 ადამიანს შეეძლება, პირველ 1000 ადგილზე გასულს ასევე შეეძლება დატრიალება. ნუ ალბათ ნაკლები შანსი ექნება, ნაკლები რაოდენობის შანსი, თორე შანსი ყველას ექნება, ვინც პირველ 1000-ში გავა. Ну, ვინც 1000-ს გარეთ იქნება, არც ის არ არის ცუდი, 1000-ს გარეთ ქულები გროვდება, არ იკარგება. მე პირადად ყოველ შაბათს 0-დან ვიწყებ ქულების მოგროვებას, ვინც 1000-ის გარეთ არის, მას ენახება ქულები და შემდეგ შემოვა 1000-ში და უკვე წინ მოხვდება, ხო? სხვებზე, აი მე მაგალითად ბოლოში მოხვდები 0 ქულით და აი ვისაც ვინც დააგროვა ქულები 1000-ში მოხდება უფრო წინ. ერთი სიტყვით, მე ხლა თქვენ გიჩვენებთ, როგორ გამომაქვს ფული ზენდუჟიდან და ძალიან გთხოვთ, შეასრულოთ ყველა პირობა და თქვენც აუცილებლად გამოიტანთ ფულს. შევდივარ ჩემს კაბინეტში. ყველამ იცით, როგორ გამოიყურება ეს კაბინეტი, ვინც წევრები ხართ, ვინც არა და გირჩევთ გაწევრიანდეთ და არ გადადოთ. ჩემი სარეგისტრაციო ლინკი ამ ვიდეოს ქვეშ იქნება, როგორც ყოველთვის, ყველა ვიდეოს ქვეშ დევს სარეგისტრაციო ლინკი, დარეგისტრირდით, იმუშავეთ. ეს არ არის მუშაობა, ეს არის თამაში და აქვე გეტყვით, რომ თამაშით მუშაობთ, ასე ვთქვათ, ხო? და აქვე გეტყვით, რომ ეს არ გახლავთ ბიზნესი, ეს არის სოციალური ქსელი გამომუშავებით. გინდათ გამომუშავება, კი ბატონო, არ გინდათ, ითამაშეთ. ყოველ შემთხვევაში ორშაბათიდან ორშაბათამდე მიმდინარეობს თამაში და აი ორშაბათიდან ორშაბათამდე ვაგროვებთ ქულებს, მომავალ კვირას ვიწყებთ თავიდან დაგროვებას და ასე შემდეგ. აქ ვინც ხართ უკვე დარეგისტრირებული, ისით რო არის ზენდუჟას საფულე, სადაც გროვდება ჩვენი გამომუშავებული ფული. დღეისათვის მე აი ხელმისაწვდომ ბალანსია ზემოთ რაც არის, ხელმისაწვდომ ბალანსზე მაქვს მე გამოსატანი ფული, შემიძლია გამოვიტანო. თუ აქ არ არის და აქ არის, მაშინ მწვანეში თუ აი ეს არის პენდინგში, მინდა გითხრათ, რომ ყოველ გამარჯვებული, საპრიზო ადგილის გამარჯვებული შესაბამისი თანხა ირიცხება პენდინგში, აქ და 4 შაბათობით გადადის უკვე ხელმისაწვდომ ბალანსზე. ანუ ორ შაბათს დამთავრდა ხო თამაში, იმ წუთში ჩვენი დროით 11 საათზე იწყება ახალი თამაში. აი რომ შეხვალთ ახალ თამაში, ნახავთ რომ თქვენი ფული, მოგებული თანხა ღმერთმა ქნას რომ მოიგოთ, იჯდება პენდინგში, აი აქ მწვანეში, ხო? და ხოლო 4 შაბათს უკვე გადავა ხელმისაწვდომში და შეგიძლიათ გამოიტანოთ. ისიც უნდა იცოდეთ, რომ მინიმალური გამოსატანი თანხა აქ შეადგენს $25, თუ $25-ზე ნაკლები გაქვთ, ვერ გამოიტანთ, და უფრო მეტიც, თუ $28-ზე ნაკლები გაქვთ, ვერ გამოიტანთ, იმიტომ რომ $3 მიდის საკომისიო. ერთი სიტყვით, მე ახლა გიჩვენებთ აი ეს ნაბიჯ-ნაბიჯ, როგორ ხდება გამოტანა. პირველი,
როგორც კი შედიხართ თქვენ საფულეში, ხედავთ, რომ აქ არის ტრანზაქციები, როდის რა გააკეთეთ, რაში მიიღეთ ფული, ყველაფერი აღრიცხული აბსოლუტურად, არაფერი არ არის გამოტოვილი. იმასაც გეტყვით, რომ წინა დადება მე მაისში დავდე გამოსატანიდან ხაგერ 24 მაისს, რომელიც ჯერ არ მიმიღია, ამიტომ თუ ვინმე დაუგვიანდა ფულის გაცემა, აგვიანებენ ესენი როგორც წესი, ნუ ხდება ხოლმე ზოგჯერ ისიც, როგორ მოხდება. თუ უცებშია მოწმეს, ხო? უცებ ფინანსური პოლიცია მუშაობს საიტზე. თუ უცებშია მოწმეს, უცებ ზოგს მეორე დღესაც აძლევენ თანხას, თუმცა ისინი 72 საათს ითხოვენ. 72 სამუშაო დღეს, ანუ სამ სამუშაო დღეს ითხოვენ, რომ შეამოწმონ. მაგრამ ზოგჯერ უცებ ხდება, როგორ მოხდებათ თქვენი გამოდადებული ფული, როგორ მოხდებათ, როგორ ნახავენ და ამის მიხედვით ზოგჯერ ძალიან სწრაფად იხდია. ზოგჯერ აი ესე გაიწელა ჩემი გამოტანა, მე ეს ჩემი ვებრალია, რადგანაც მე უნდა დამედო კიდევ ფული, რომ შემეხსენებინა ჩემი თავი, მე ეს არ გავაკეთე, ველოდებოდი იმ 400 დოლარს. ერთი სიტყვით, ახლა მე დავდებ გამოტანაზე და თქვენ მიყურეთ, როგორ ხდება გამოტანა. ეს რაც შეეხება ტრანზაქციებს, ხედავთ, ამთია ტრანზაქციები. იმისათვის, რომ ფული გამოვიტანოთ, უნდა დააცკაპონოთ აი ამაზე. ეს არის ფულის გამოტანა, აი თუ აქ. ახლა რა ხდება? აი აქ როგორც ხედავთ, არის სასაჩუქრე. ეს საჩუქრე ნიშნავს, რომ თქვენ შეგიძლიათ საჩუქრად გადასცეთ ფული სხვას, მაგრამ დაიმახსოვრეთ, ფული გადაეცემა ზემოდან ქვემოთ, ქვემოდან ზემოთ ფული არ ამოდის. თქვენ შეგიძლიათ თქვენს მეგობრებს გადაუგზავნოთ ფული, აი ამაზე დაწკაპონებით. როგორც იცით, ყველას გაქვთ უფლება დაირეგისტრიროთ ოჯახის ორი წევრი, იმუშაოთ მათ მაგივრად და მათაც გამოუმუშაოთ თანხები და ასევე თქვენთან ამოვა ქულები, ხო? მათგან ქულები ამოდის შემოსვლაზე, საიტზე შემოსვლაზე ერთი და მეორე პლეილისტებიდან. მე ამაზე მაქვს ვიდეოები ჩაწერილი, გადახედეთ, ნახეთ როგორ ხდება ეს. და როდესაც მას დაუგროვდება, თქვათ, ხო, თქვენი ოჯახის წევრს გამოსატანი თანხა, ან არ დაუგროვდება, შეიძლება ეკლდეს, თქვენ შეგიძლიათ მას გადაუგზავნოთ ფული და შეუსოთ და ის გამოიტანს. მაგრამ აქ არის ერთი პირობა, აუცილებელია მოთხოვნა კომპანიის, რომ გყავდეთ ერთზე მეტი მეგობარი, 2, 3, 2 სრულიად საკმარისია, 3, 4 რასაკვირველია უკეთესია თქვენთვისვე. ანუ თუ თქვენ დაირეგისტრირებთ ოჯახის ორ წევრს, ეცადეთ, რომ იმ წევრებსაც დაურეგისტრიროთ, ორ-ორი ადამიანი, ან აუცილებლად, იმიტომ რომ თქვენ შეგიძლიათ, რა თქმა უნდა, 3, 4, 10 და 20 გყავდეთ, მაგრამ რამოდენიმე მათაც დაურეგისტრირეთ, იმიტომ რომ ისინი ვერ გამოიტანენ გამომუშავებულ თანხას, თუ არ ეყოლებათ მეგობრები. თქვა, დედა დაირეგისტრირეთ, ხანშესულია, თქვა, და ვერავის ვერ დააპატიჟებს, ხო? ადეკით და თქვენი მეგობარი არ არსებობს ადამიანი, რომელსაც არ ეყოლება 3, 4, 5 და 10 გულითადი ახლო მეგობარი, რომელიც წამოვა და დარეგისტრირდება აქ, ხო? სრულიად უფასოდ. რას კარგავს? არაფერს. თქვენი ხატრით მაინც დარეგისტრირდება რა და აი ამის მერე უკვე შეგეძლებათ თანხების გამოტანა. ეს ერთი პირობა, რომელიც აუცილებლად შესასრულებელია. მეორე პირობა. მოდით მე მანამ მეორე პირობაზე გადავალ. მანამდე მე გაჩვენებ თანხის გამოტანას და აი მე უკვე ვილაპარაკოთ. ესე იგი, როგორც გითხარით, აი აწკაპონებთ აი აქ გამოტანაზე. ეს არის გამოტანა და აქვე აი ესე გადაგეშლებათ აი ეს სურათი. რა არის ეს? თქვენ როგორც იცით, კომპანია გვიხდის კრიპტოვალუტით, ხო? შემდეგ იმ ფულს, იმ ბიტკოინებს ვთქვათ, გადავცვლით დოლარებზე და გამოგვაქვს უკვე საქართველოს ბანკებიდან, საიდანაც გნებავთ. აი აგერ ბიტკოინებით შეიძლება გამოტანა, ბიტკოინებზე გადატანა. შეგიძლიათ ეთერიუმზე გადაიტანოთ, შეგიძლიათ ბიტკაშზე, შეგიძლიათ ლაიტკოინებზე, ვისაც რომელი კრიპტოვალუტა მოგწონთ იმ ვალუტაზე. ნუ მე ძირითადად გავაქვს ბიტკოინებზე. და ეხლას ბიტკოინებზე გავიტან. გარდა ამისა, აი არის ბრენდული მაღაზიები, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ სასაჩუქრე ბარათები თქვენი გამომუშავებული თანხებით და ამ მაღაზიებში შებრძანდეთ და რაც გინდათ ამოარჩიოთ და შეიძინოთ. მე ჯერ არ გამიკეთებია, ნუ მომავალში ალბათ გავაკეთებ და ვიდეოსაც ჩავწერ, თუ გადავწყვეტე საიდანმე რამის შეძენა. გასაგებია. დღეს ვიწყებ, დღეს გიჩვენებთ, როგორ გამომაქვს ფული ბიტკოინების საფულეზე. იმისათვის, რომ გამოიტანოთ საფულეზე, ხედავთ, ჯერ აქ არაფერი არ ჩანს.
როგორ თუ გინდათ რომ გამოიტანოთ, უნდა შეავსოთ, რა თქმა უნდა, განაცხადი, ხო? განაცხადი რომ შეავსოთ, ჯერ უნდა თქვათ რა გინდათ. აი მე ვაწკაპუნებ ბიტკოინზე. მე მინდა გამოვიტანო ბიტკოინებზე. ხედავთ, განაცხადი გამოვიდა. ეხლა აქ მე ხოვს დავწერო რომელ საფულეზე მინდა გამოტანო. ჯერ ერთი ტიპი, აი ეგ წერია ტიპი, უნდა ჩამოშალოთ აქ. არ მათ აქვთა ესე coin base თუ გდათ coin base გამოიტანთ coin base ან other ნიშნავს სხვა. აი მე ვაწკაპუნებ სხვაზე, იმიტომ რომ მე blockchain-ზე გამომაქვს. ეხლა გამომივიდა, შეავსეთო თქვენი, აი ამდაგვარი უნდა იყოსო თქვენი მისამართი დამახსოვრებული არ ქონია, ამიტომ მე აგერ მაქვს გახსნილი ჩემი ძვირფასი საიტი, რომელიც მე ძალიან მიყვარს. შევდივარ პროფილში, აი აქ მოუნიშნავ. მანამდე ჩემს კომპიუტერს დამახსოვრებული აქვს პაროლი ჩემი 1 2 3 4 5. აი ამ პაროლს ჩავაწკაპუნებ, დამახსოვრებული რადგანაც აქვს პაროლი. აი ასე ჩავაწკაპუნებ. რატო გამიხსნა ჩარკვიანი, ნუ არ ვიცი, აქ უნდა დავწერო რამდენის გამოტარა მინდა. ამასე რასაკვირველია წავშლი. ესეთი ლაპსუსები შეიძლება მოხდეს, არ უნდა დაიბნეთ, გაშალეთ. აქ შეიძლება ჩაგიწკაპუნოთ რაღაც, მაგრამ აქ უნდა თანხები იყოს აუცილებლად, ამიტომ წაშალეთ. ანუ ჩავწერე მე რომ სხვა საფულეში მინდა, ჩავწერე ჩემი პაროლი. როგორც უკვე გითხარით, პაროლი უნდა იწეწოროს აქ და აი აქედან მე ახლა აი ჩემ ბიტკოინის საფულის მისამართს დავაკოპირებ. დავთ. დავაკოპირე. და ჩავაწკაპუნებ. აი ასე. ჩაიწერა ჩემი საფულის მისამართი. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როგორ უნდა შეავსოთ. აუცილებლად უნდა ჩასვათ თქვენი საფულის, ინტერნეტ საფულის ტიპი რომელია. თუ არ არის კოინბაზი, ჩსვავთ others, other ნიშნავს ვთქვათ იგივე, ну, 1000-ნაირი საფულებია რა, რაზეც გინდათ გამოტანოთ, გინდათ იმანიზე გამოიტანეთ. ეგეც შეიძლება იმანის საფულის ჩაწერთ. თუ არა და აი მე ჩავწერე ჩემი ბლოკჩეინის საფული. ბლოკჩეინის საფული ჩავაწკაპონი ახა, მისამართი, აი ეგ წკაპონდება. აქ უნდა დაწეროთ პაროლი და აქ უნდა დაწეროთ რამდენი დოლარი გინდათ. $25 მინიმალურიაო წერენ აქ. მე გამოვიტან $200. არა, 300 გამოვიტან. შემიძლია გამოვიტან, ხო? აი ესე გამოვიტან $300. ანუ შეხედეთ, $300 დავდე გამოტანაზე, ჩავაწკაპუნე ალერ საფულე, ჩავწერე ჩემი საფულის მისამართი, ჩავწერე ჩემი პასპორტი, პასვორდი, ჩემი პაროლი და ამის მერე ვაწკაპუნებ submit-ს. ყველაფერი როდესაც შევსებული გაქვთ, იმიტომ რომ თუ არა გაქვთ ყველაფერი შევსებული, არ გაუშვებს, ხო სწორია? აქ ყველაფერი შევსებულია. ვაწკაპუნებ submit-ს. და დამიწერა რომ მიღებულიაო და 72 საათშია მიიღებთო და მადლობას მიხდიან. ოკეი. დამთავრდა. მომაკლდა $19, დანარჩენი უკვე დადებული არის გამოტანაზე. ასევე ველოდები უკვე $400-საც და ნახოთ როგორ იქნება. მივიღებ ამას, თქვენ ბევრჯერ გაჩვენეთ და ეხლა კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, რამდენჯერ მაქვს მიღებული მე ფული. რატოა შენელებული ვერ გეტყვით. ინტერნეტი შემინელდა. აი აქ ჩემ ბლოკჩეინში შევდივარ, ვაწკაპუნებ იგივე ჩემ მისამართს და აი მეუბნება, როდის რა მაქვს გამოტანილი. ხედავთ, რამდენი მაქვს გამოტანილი. ეს არაფერი ტყუილი არ არის, ოღონდ ერთადერთი ის არის, რომ გამოვიტანე აი აქ $55 და დღეს $23, $94 დღეს $26, ბიტკოინების კურსმა ძალიან დაიკლო. აქ გამოვიტანე $15.22, აქ გამოვიტანე $115.97 დამრჩა დღეისათვის 97 სუდრის ჩემ ბიტკოინები. აქ გამოვიტანე $110 და $83 მაქვს. აქ გამოტანილი მაქვს $169.90, ანუ $180 და 127
17 დოლარი დევს დღეს და აი ასე აქ 42 დოლარი, ნუ ეს ყველაზე მეტია, ნაკლები აქ მოკლებული, იმიტომ რომ აქაც დაბალი იყო უკვე კურსი ეტყობა ბიტკოინების და 42 დოლარი 51.14 ცენტია. ამას არ აქვს მნიშვნელობა, ბიტკოინების კურსი მოიმატებს და ჩემი ბიტკოინების საფასური ისე გაიზრდება რასაკვირველია. ეს რომ დარწმუნდეთ, რომ ნამდვილად გამოდის ფული, ეს არის ჩემი გამოტანილი თანხები, კომპანია, სოციალური ქსელი ზენდუჟადან. აი, ახლა კიდე ველოდები რომ გამოვიტან. ახლა შემდეგი რა მინდა გითხრათ? მე თქვენ გითხარით ერთი პირობა, რომელიც აუცილებელია, მე ახლა გადავა მთავარ გვერდზე. მთავარი პირობა გითხარით, რომ აუცილებლად უნდა ყავდეთ მეგობარი, ხო? დარეგისტრირებული თქვენს ქვემოთ. შეგიძლიათ დაირეგისტროთ ოჯახის წევრები, ოჯახის წევრსაც აუცილებლად უნდა ყავდეს დარეგისტრირებული მეგობარი, რომ გამოიტანოთ თანხა. არ ყოფნის მას თანხა, ვთქვათ, არა აქვს 28 დოლარი, ხო, მინიმალური. თქვენ შეგიძლიათ გადაურიცხოთ თქვენი თანხა რამ და შეუსოთ. თუ არ აყავს მეგობარი, რასაკვირველია, ვერ გამოიტანთ მის ფულს. ან შეიძლება დადოთ გამოტანაზე, მაგრამ არ ერთ შემთხვევაში ვერ მიიღებთ უბრალოდ. მეორე პირობა, რომელიც აუცილებლად შესასრულებელია და მე ყველა ვიდეოში ამას გთხოვთ და გემუდარებით, რომ იტყვიან და ამას ბევრი არ აკეთებთ, აი აქ არის, ამას ქვია, აი ესე ჰედლაინი ქვია. აი აქ აუცილებლად უნდა ჩაწეროთ ტექსტი და ეს ტექსტი ცვალოთ, თუ გინდათ ყოველდღე ცვალეთ, მიესალმებიან. კვირაში ერთხელ მაინც აუცილებლად უნდა შეიცვალოს ეს ტექსტი და ახალი ტექსტი ჩა ნებისმიერი რამ. უკვე შესაძლებელია ქართული ასოებით, ადრე ქართულ ასოებს არ იღებდა, ქართულ სიტყვებს წერდით ინგლისური ასოებით, შეგიძლიათ ინგლისურად დაწეროთ ტექსტი, როგორც მოგეხერხებათ, შეგიძლიათ ქართული ტექსტი ინგლისური ასოებით, შეგიძლიათ ქართული ტექსტი ჩვენი ლამაზი ქართული ასოებით. ყველაფერი შეგიძლიათ, ოღონდ ცვალეთ ყოველ კვირას. თუ გინდათ ყოველ დღე, კიდევ ვიმეორებ, მიესალმებიან ამას. აქვე შეგიძლიათ ფერი ცვალოთ. აი აქ არის ფერი შეცვლა, დააწკაპუნებ და აი გამოვა ფერები და რომელი ფერიც გაგიხარდებათ, ის ფერი ჩასვით. ეს ამასაც მიესალმებიან. გარდა ამისა შეიძლება მე გადაგიყვანოთ პროფილ პოინტებში. აი აქ გვაქვს პროფილ პოინტები, მე როგორც ხედავთ, უკვე ერთი მაქვს დარჩენილი, ალბათ ესეც იქ ამასაც გავაკეთებ, როცა ჩართავენ აი პროფილორს, მაგრამ თქვენ გეკნებათ ხუთნაირი. ერთ-ერთი მათგანი არის ჰედლაინი, როგორც კი დააწკაპონეთ რაღაც 300 ქულა, მე მგონი თუ 320 აღარ მახსოვს, ეხლა ვერ გეტყვით, უნდა ნახო სხვაგან, რომ ზეპირად არ მახსოვს. აიქ არის ვიდეო და ასე შემდეგ რაღაცები, ხუთი რაღაცაა და იქედან შეგიძლიათ დაიმატოთ პროფილ პოინტები. ანუ აი ეს თქვენი პოინტები, რომელიც აი მრიცხვაზე ჩანს, გაზარდოთ. ეს ორი პირობა აუცილებელი შესასრულებელია. ყოველ მიზეს გარეშე უამისოთ, თქვენ ფულს ვერ მიიღებთ. უნდა ცვალოთ თქვენი ჰედლაინი და უნდა აუცილებლად ყავდეთ მეგობრები. ეს ორი. შემდეგ შესაძლებელია ამის მერე გამოგიგზავნონ წერილი, სადაც მოითხოვენ თქვენ საბუთებს. ვერიფიკაცია საჭირო, ადრე ეს არ იყო საჭირო. ვერიფიკაციაში ითხოვენ თქვენი სახელი, გვარი, სქესი, ქვეყანა, თქვენი პასპორტის ან ID ბარათის ნომერი და უნდა ატვირთოთ ორი რამ. ერთი, აი თქვენი პასპორტის თუ ID ბარათის ფოტო, რომელიც გამზადებული გექნებათ უკეთეს კტოპზე, მე გირჩევთ, რომ წინასწარ ყველას ჰქონდეთ გამზადებული პასპორტის ფოტო. მეორე ფოტოს ვერ გავზადებთ წინასწარ, როცა დადებთ, როცა აპირებთ ფულის დადებას, გირჩევთ დადოთ ხოლმე 4 შაბათ დღეს, იმიტომ რომ ხელმისაწვდომ ბარათზე, როგორც გითხარით, 4 ხელმისაწვდომ ბალანსზე 4 შაბათობით გადადის ფული, მოგებული ფული. ორ შაბათამდე არის თამაში, ორ შაბათს 11 საათზე იწყება ახალი თამაში და აი ვინც გავიდა საპრიზო ადგილზე, მათი ფული ჯდება პენდინგში. ჯერ არ არის გადასული, მწვანე უჯრაში ჯდება და 4 შაბათს შემდეგ უკვე 2 დღის მერე ის ფული გადადის ხელმისაწვდომ ბალანსზე. ამ როგორც კი გადავა ხელმისაწვდომ ბალანსზე, 4 შაბათს უკვე შეგიძლიათ გამოიტანოთ ფული. დადოთ გამოტანაზე და იმ დღისთვის გამზადებული უნდა ქონდეთ აი ესეთი წარწერა. იმ დღის თვე და რიცხვით, როცა დებთ გამოტანაზე, ზენდუჟა 1:23 ეს
2017 წელი აქვს აქა. ეხლა 2018 წელი მოგიხსენებათ, თვე, რიცხვი და წელი. ამათან ესეთ იწყობა. ჩვენ ხომ წერთ რიცხვი, წელი, თვე. ეს რიცხვი, თვე და წელი, ხო? ესენი პირიქით წერენ. ჯერ წერენ თვეს, მერე წერენ რიცხვს და მერე წერენ წელს. აი ესეთი ფურცელი უნდა გაამზადოთ, კიდათ ხელნაწერი იყოს, კიდათ ამობეჭდეთ პრინტერზე და აი ესეთი პატარა გაამზადეთ, დაადეთ თქვენს ID ბარათს, აი ამ და გვარად და გადაიღეთ სურათი. ფოტო გააგზავნეთ. ეს ორი ფოტო უნდა ატვირთოთ და ამის მერე უნდა დაელოდოთ გადახდას. რაც უფრო პატარა თანხებია, თქმა უნდა, იმას უფრო სწრაფად იხდიან, მაგრამ გადახდით ნამდვილად იხდიან. მე ხომ ნახავ თუ მომივიდა რამე შეტყობინება, არ მოსულა შეტყობინება, აი მოსულა შეტყობინება ხედავთ? აი ეთხელს და აი დადებული გაქვთო $300 ბიტკოინებზეო, ჩემი გამოტარის ტრანზაქციის საიდენტიფიკაციო ნომერი წერია და აი ველოდებით როდის გადაგვიხდიან, როდის გადამიხდიან ფულს. ეს სულ ეს გახლავთ, ან თითქმის ეს გახლავთ, ითამაშეთ, მოიგეთ, გამოიტარეთ ფული, კომპანია ფულს იხდის, ნამდვილად იხდის. მე თქვენ გიჩვენეთ რამდენჯერ გადამიხადა ფული, გამოიმუშავეთ, არ არის რთული გამომუშავება. თუ თქვენ ხართ 1000-ის გარეთ, პირველ 1000-ეულში ვერ მოხვდით, ორშაბათიდან, ეხლა ორშაბათიდან უკვე 1 ოქტომბერს ჩაირთვება ბორბალი, აი აქ გახლავთ ეს. ვინც ხართ დარეგისტრირებული, იცით, აი გვეუბნება კიდევაც, რომ 1 ოქტომბერს ჩაირთვება და 3 დღე და 18 საათია დარჩენილი მის ჩართვამდეო. ჩაირდა, რამდენიმე ჯერ გადაიდო, შეიძლება ეხლაც გადაიდოს, მაგრამ რატომღაც მგონია, რომ არ გადაიდება. 1 ოქტომბერს ჩაირთვება ეს ბორბალი, სადაც შეგიძლია მოიგოთ უამრავი პრიზები, კრიპტოვალუტა, Apple-ის iPhone-ები, iPad-ები. შეგიძლიათ მოიგოთ მოგზაურობაც კი, საზღვარგარეთ მოგზაურობა და 1000 რაღაცა პრიზებია ჩადებული. გადასული არის მთლიანად, მე ამასაც ვაბრალებ რომამდე, ახალი ფული არ გამომიგზავნეს, გადასული არიან მთლიანად აი ამის ჩანერგვაზე. პირველში ეს ჩაინერგება, აი აქ ბილბორდის კი გამოვიდა, ხედავთ, აი რა იქნება და როგორ იქნება, აი ესეთი დასატრიალებელი იქნება, ვისაც უფრო მეტი ქულები გაქვთ, რა თქმა უნდა, მეტი შანსი გექნებათ დატრიალების. ამიტომ იმუშავეთ, აგროვეთ ფულები. ბევრი ვიდეო მაქვს ჩაწერილი, როგორ გროვდება ქულები, დააგროვეთ და მოიგეთ. წარმატებას გისურვებთ ყველას. მე არ ვიცი დამჭა თუ არა რამე სათქმელი, მე მგონი არ დამჭა სათქმელი. ორი ძირითადი პირობა, რომ აუცილებლად უნდა ყავდეთ მეგობარი და აუცილებლად უნდა ცვალოთ თქვენი ჰედლაინი, ეს ყოველ მიზეზ გარეშე. შემდეგ თუ მოგივათ შეტყობინება, რომ მოითხოვენ ვერიფიცირებას, თქვენი საბუთების გაგზავნას უნდა გააგზავნოთ, ელოდეთ.